მეციხოვნეებს ევალებად დაიცვან ჩვენი კედლები. დაიცვან ჩვენი გულები ტერორისაგან ევალებად მეციხოვნეებს. იდგნენ ყოველი ამოსუნთქვისას ჩვენს წინ და არ იყურონ ჩვენს მიღმა, რადგან სიბრმავე დაებედებათ მეციხოვნეებს. როცა ყველა მთვარე ჩვენი ციხესიმაგრის გარშემო, როცა ყველა მთვარე ერთდება, მეციხოვნეებს ევალებად იტირონ ხმამაღლა. ხმამაღლა იტირონ, რომ ვერ გაბედონ ჩვენი გაღვიძება, რადგან იციან ალიონზე ცეცხლის გაშვება მეციხოვნეებმა. ჩვენ გვძინავს, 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 როგორც გვეძინა დაძინებამდე და მერე როცა ვამბობდით ერთმანეთს ღაბრებს, როგორ გავრბოდით სადღაც, სადაც ვერავინ გვეწეოდა, სადაც მიწიდან მაღლა ვიწეოდით და ისე მიურბოდით, ყველაფერი ჯერ ისევ წინ აქვს ციხესიმაგრეს. მეციხოვნეებს ევალებათ დილით თვალის გახელა, ევალებათ ვუყვარდეთ ჩვენ როგორც გამარჯვება ომში, ვუყვარდეთ როგორც ალყის გარღვევა და არასოდეს გაუჩნდეთ ეჭვი იმაზე, რაზეც ყოველთვის საეჭვოდ ყვებით ჩვენ, როცა გვერიდება სიმართლის გამხელა მეციხოვნეებისათვის. მაგრამ მოდიან ყოველ საღამოს თავბრუ დამხვევი და გაუგონარი გზებით. მოდიან ჩვენი მომავლიდან გარიყული და გაუპატიურებული ჩვენი ვნებები. იცინიან მეციხოვნეები. ასეა ყველასთან, ვინც ვერ მოახერხეს გზიდან დროულად გადახვევა, ვინც ვერ. მეციხოვნეებს ევალებათ იყონ ჩვენთან, როცა ვერთდებით ცასთან, ვერთდებით მიწასთან და მეციხოვნეებთან. როცა ვერთდებით, ვერასოდეს გრძნობს ჰორიზონტის სიმძიმეს, რადგან ჰაერით გვივსებენ ჩანთებს მეციხოვნეები. გამოდი გარეთ, ჰორიზონტთან, გამოდი გარეთ და იმღერე, რომ შენ ბოლომდე თითქმის უკანასკნელ მზემდე გჯეროდა, რომ ყოველთვის როცა ვიძინებთ, ჩვენ ვუერთდებით ღმერთს, ვუერთდებით მათ, ვინც ვერ დაინახა ჩვენს გარშემო ჰაერი ციხესიმაგრედ, ვინც ვერ. დროშებს, აივნებს, აივნებზე გადმოკიდებულ მოხუცებს, ახლად შეღებილ ბზარშეპარულ უშნო სახლებს, წვიმა კოსმიურ მტვრით გატენილ ცხვირებს მოხოცავს, ანი აღვრდება, გადაიღებს და ტალახს დატოვებს ჰაერთან ახლოს. სახურავებზე ამოსულ ანტენებს, ადგილ-ადგილ ჩამომტვრეულ ჯებირებს, პირბადეებს, აირწინაღებს, გზაზე უადგილოდ დაყრილ აბჭრებს, მოროდიორებს, ქურდებს, მათხოვრებს, ლოთებს, ჯიბგირებს, ვინც ვერ მოასწრო, ვინც ვერ შეძლო, ვერ გაიღვიძა, გარეთ დარჩა, ვინც დაიძახა, ჰეი, უი, ა, გრ, ე, ო, ოიმე, ეხება ყველას, უფრო მეტად კი ანგელოზებს, ზარმაცებს, ურჩებს, უსახლო გმირებს, სახელიანებს, ფსევდოელიტას, გოიმებს. როცა სახლებთან თქვენს გალავნებს აშენებდით თეთრი აგურით, სოლარიუმებს, სპა-ცენტრებს, ფიტნეს კლუბებს როცა სტუმრობდით, ჭამდით სამარხოთებშებიდან ომლეტს, სუშის, საკურას, მათ გადაწყვიტეს დედამიწის ამოტრიალება, ისე, ხუმრობით და სწორედ მაშინ დროშებს, აივნებს, ყვავილებს მათ მიღმა, სანიაღვრე არხებს, მიწისქვეშა გადასასვლელებს, ველოსიპედებს, ადამიანებს, მათ შვილებს, მამებს, მეზობლებს, ნიღბებს, გაუჩნდათ რაღაც უფრო მეტი, ვიდრე ფული, სიყვარული, ვიდრე იმედი და თქვეს, დეიქმნას ნათელი, და თქვეს ელი, ელი, და თქვეს ამენ. გამოაღეს ტვინის ფანჯრები და თქვეს რაც ღრღნიდათ, მაგრამ არ უთქვამთ. ისინი ზრდიდნენ შვილებს, მხოლოდ მათ უყვარდათ, ისინი ჭამდნენ. დღეიდან კი ჩვენც და ჩვენ უფრო სუნთქავთ, ჩვენც, ჩვენ უფრო სუნთქავთ. მე მინდა გიყურო მაგრამ ასვანებში მინდა რომ გიყურო გიყურო შენ და მე დაყვები იმ ლამაზ ქეიბა ივლისის საღამო. რომ შევხვდი შენ. მე მაინც გიპოვნი, მე ისე მოგძებნი, გიპოვნი შენ. და მერე დაყვები ულამაზხე, სწორედ იმ ხეივანს, რომ შეხვდი შენ. როგორც ადრე ჩემო, მე ისევ მინდა თვალწინ მიდგას შენი სახე. დაბრუნდები, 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 დაბრუნდები ისე. და გაქრება, კვლავ გაქრება შენ თვალებში ძველი ისევ და ისევ შენ. ახლა სულ უფრო ხშირად უსმენ სიჩუმეს ჩემში. ცხოვრობ მაგიდის გარშემო და ხმების გარეშე. და უფრო ხშირად მგონია, რომ სინამდვილეში დარჩენა უფრო რთულია და წასვლა პირიქით. და სწორედ მაშინ, როცა ვითვლი საკუთარ სიტყვებს, ვხვდები, რომ სადღაც გასრესილი ჰაერის მიღმა შენ ზიხარ ჩუმად, ასეთივე მაგიდის ახლოს. და ისევ ისე გიყვარს, როცა არავინ მოდის და არასოდეს მიდიხარ მათთან, ვინც გიყვარს ისევ.